მოსწონდის რომ მე თქვენ უშევები და უხალფასოები დარჩებთ, არც ერთი ამაზე თანხმობას არ გეთქვით. უბრალოდ ყველა მონურად გიქრებ თავს. ძალიან თხოვ, ჩემო ზუგიდელებო, ჩემო მეგობრებო, ძალიან თხოვ დადო მე, ნუ მაძლევ რა შენისთვის თხოვ. მონურად არავინ არ უქნევს თავს. აი თქვენ ძალიან კარგად ნახავთ. თავისუფლად უქნევთ თავს, ხო ამ გადაზრდას. ჩვენ ზუგიდელი ხომ ძანდები ბატონო. ხო და არ ვარ. ზუგიდელი ძანდები. მე მოგწონთ ეს პოზიცია თქვენ? ხო და მე მოგწონთ ეს პოზიცია? მე არ მომწონს. არ მომწონს ეს პოზიცია. ეს დააფი ძალიან კარგი, მოგესალმები ჩემო ბატონო. აფიქსირებ. ძალიან კარგი, მე აზრი ვარ. აზრი ვარ. დიდი მადლობა. ძალიან კარგი. აი ვაშ